კულტურული მემკვიდრეობა ჩვენს ქვეყანაში არასდროს კარგავს აქტუალობას. მასზე გამათობენ, მსჯელობენ, მას გულშემატკივრობენ. Სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ძვირფასი არის ჩვენი კულტურა და ისტორია, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ ახალი პროექტი დაიწყო. Თითოეულ ადამიანს, კომპანიას თუ ორგანიზაციას შეუძლია გამოხატოს თავის მხარდაჭერა და გაწევრიანდეს კლუბში მემეგობრე მემკვიდრეობას. თქვენ მიერ გადახდილი საწევრო სრულად მოხმარდება კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას. Სულ ახლახან სამ პროექტში მეც ჩავერთე და კლუბის წევრი გავხდ. Მინდა მოგიწოდოთ ყველას აქტიურობისკენ. Ერთად შევინარჩუნოთ ის საგანძური, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს.